თავის დროზე მე თუ რაღაც გამომივიდა, იყო იმის დამსახურება, რომ პატრონი არ მყავდა. ამიტომ გავაკეთე ყველაფერი, რომ ჩემი სახელი და ჩემი ჩრდილი ნუცასთან ახლოს არ ყოფილიყო. ერთი იმიტომ, რომ მინდა რომ წარმატებას, რომელსაც მიაღწევს, მისი შრომის და ოფლის გემო ქონდეს. როგორ თქვა, მაგრამ ძალიან ბევრ რამეში უბრალოდ რჩევას ვაძლევ და არ ვეხმარები. ძალიან ხშირად არ მივყვები ისეთ ადგილას, სადაც იდეაში ჩემი სახელი მას დაეხმარებოდა, იმიტომ რომ წარუმატებლობაც იწვნიოს, წაიქცეს კიდეც, მუხლიც გადაიტყაოს, ამას ფიგურალურად ვამბობ, მაგრამ მის მიღწეულ წარმატებას ჰქონდეს მისი შრომის ფასი, ეს ერთი. და მეორე, ჩვენი საზოგადოება, განსაკუთრებით სოციალური ქსელი, ცოტა აგრესიულია და მე მინდა ჩემი შვილი დავიცვა ამისგან, იმიტომ რომ ის ადამიანები, ვისაც მე არ უყვარვარ, შეიძლება უარყოფითად იყვნენ განწყობილი ჩემი შვილის მიმართ და მას არაფერი არ დაუშავებია გარდა იმისა, რომ ჩემი შვილია.